Only time I get through the stink bark is fighting. Yeah, very good. It's up. Based on the on what you find on the floor? No. It will go 10 by 10. ძალიან შთამბეჭდა დავია ის ღონისძიებები, რასაც დღეს გავეცანი. საქმიანობა, რასაც სპეციალისტები აქ და სხვადასხვა რეგიონში ახორციელებენ. გამოვყოფთ მონიტორინგის სისტემას. ეს ყველაფერი საბოლოოდ სასურველი შედეგის მიღებაში დაგვეხმარება.